მშობლების უმეტესობა უჭირს თავისი შვილების დარწმუნება სწავლასთან დაკავშირებით, სახლის საქმესთან დაკავშირებით, დისციპლინასთან დაკავშირებით. მენეჯერების უმეტესობას უჭირს თავისი თანამშრომლების დარწმუნება, რომ მაქსიმალურად დაიხარჯონ და იმ მიმართულებით იმუშაონ, რაც როგორც მენეჯერს უნდა. თანამშრომლებს თავის მხრივ უჭირთ თავისი მენეჯერების დარწმუნება და ნუ პარტნიორებს პარტნიორების, შემსყიდველებს გამყიდველების, გამყიდველებს შემსყიდველების. დარწმუნების უნარები არის დღევანდელ რეალობაში ფაქტიურად ყველაზე ცენტრალური. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ სიტყვებს ქონდეს მეტი ძალა, აი დღევანდელთან შედარებით მეტი ძალა ქონდეს თქვენ სიტყვებს და ახერხებდეთ, რომ დაარწმუნოთ თქვენი ახლობლები, ოჯახის წევრები, თანამშრომლები, ზემდგომები და პარტნიორები იმაში, რის გაზიარებასაც ცდილობთ. ეს რა თქმა უნდა ცალმხრივი არ არის და თქვენც უნდა მიიღოთ რაღაცეები მათგან და მათაც უნდა მიიღონ თქვენგან. ჩვენი ტრენინგი გავლენიანი კომუნიკაციის კოუჩი სწორედ ამისთვის შეიქმნა, რომ მენეჯერებს დავეხმაროთ, რომ დაარწმუნონ თავისი თანამშრომლები, თანამშრომლებს დავეხმაროთ დაარწმუნონ თავისი მენეჯერები, გამყიდველებმა შემსყიდველები, დედებმა შვილები და ასე შემდეგ, არა მხოლოდ თავის სისწორეში, არამედ საბოლოო ჯამში მივიდნენ სწორ გადაწყვეტილებამდე და ეს რვაკვირიანი ტრენინგი დაგეხმარებათ ზუსტად თქვენი კომუნიკაცია გახდეს უფრო მეტად გავლენიანი და უფრო მეტად შედეგიანი. გავლენიანი კომუნიკაციის ტრენინგის შემდეგი ნაკადი იწყება 5 მარტს. ძალიან საინტერესო ხალხი იკრიბება, როგორც წესი ჩვენ ტრენინგებზე, დაინტერესდით და შემოგვიერთდით. ტრენინგის სარეგისტრაციო ლინკი იხილეთ ამ პოსტის კომენტარებში.